სურსათის ნარჩენების შემცირება ჰორეკა სექტორში. იცოდით, რომ ჰორეკა სექტორი, სასტუმროები, რესტორნები, კაფეები ყოველწლიურად მილიონობით ტონა საკვების ნარჩენს გამოიმუშავებენ. ყოველწლიურად მსოფლიოში სურსათის ნარჩენები 1 მილიარდ ტონას აჭარბებს და ამ მოცულობაში ჰორეკა სექტორზე მოსული ნარჩენების წილი 12%-ს შეადგენს. ეს კი არა მხოლოდ ბიზნეს ოპერატორების მოგებას ამცირებს, არამედ გარემოსაც აყენებს ზიანს. წარმოგიდგენთ 5 ძირითად სტრატეგიას, რომლებიც ნარჩენების შემცირებასა და მდგრადობის გაზრდაში დაეხმარება ჰორეკა სექტორის ობიექტები. პირველი, სასაქონლო მატერიალური მარაგების ჭკვიანური მართვა. თვალყური ადევნეთ სურსათის მარაგებს, გამოიყენეთ FIFO მეთოდი. პირველად შემოსული, პირველად მოიხმარება და მარაგების შეისყიდეთ სწორი დაგეგმვით, რათა ზედმეტი შესყიდვები არ გაგაჩნდეთ. FIFO მეთოდი უზრუნველყოფს იმას, რომ უპირველესად საწყობში პირველად შემოსული, ანუ ძველი სასურსათო მარაგი გამოიყენება. მეორე, პორციების ანუ ულუფების კონტროლი და მენიუს ოპტიმიზაცია. სწორად განსაზღვრეთ ულუფების ზომები. შესთავაზეთ კლიენტებს მოქნილი მენიუ და გამოიყენეთ საკვები პროდუქტების მონარჩენები სპეციალურ კერძებში. ულუფების ზომების კონტროლი საკვები ნარჩენების შემცირებისა და მომგებიანობის გაზრდის კარგი საშუალებაა. კლიენტების მოხმარების ტენდენციების ანალიზით შეძლებთ ულუფების ზომების მორგებას მოთხოვნილებებზე. ამით მოახერხებთ ნარჩენების რაოდენობის შემცირებას, კლიენტების კმაყოფილების დონის შენარჩუნებას. საჭიროა თვალყური ადევნოთ თეფშებზე დარჩენილ ნარჩენებს, რათა განსაზღვროთ თუ რომელი კერძი საჭიროებს ულუფის ზომის შემცირებას. მესამე, სათანადო შენახვის პირობები. შეინახეთ საკვები პროდუქტები სწორად, რათა გახანგრძლივდეს მათი გამოყენების ვადა. გამოიყენეთ ჰერმეტული კონტეინერები, აკონტროლეთ საყინულის ტემპერატურა და გამოყავით უკვე მომწიფებული საკვები პროდუქტები ახალ შეძენილისგან. სათანადო შენახვა გადამწყვეტია საკვები ნარჩენების შემცირებისა და ხარისხის შესანარჩუნებლად. ახალი პროდუქტები ძველების უკან დადეთ, რათა უზრუნველყოთ სწორი როტაცია. მონიშნეთ ყველაფერი თარიღებით, რათა ვაკონტროლოთ საკვების გამოყენების ვადა და თავიდან ავიცილოთ არასაჭირო გაფუჭება. მეოთხე, დაატრეინინგეთ და ჩართეთ თანამშრომლები. კვლევები აჩვენებს, რომ სათანადოდ დატრენინგებული და გაწვრთნილი პერსონალის მქონე ბიზნესები ახერხებენ ნარჩენების შემცირებას 25-30%. დაიწყეთ რეგულარული ტრენინგებით, რომელთა თემატიკა მოიცავს ულუფების ოპტიმალური ზომების განსაზღვრას, საკვები პროდუქტების შენახვისა და ნარჩენების გადამუშავების სწორი მეთოდების შერჩევა გამოყენებას. მეხუთე, დონაცია. ძალისხმევა მიმართული საკვები ნარჩენების შემცირებაზე არ მოიწურება მხოლოდ პრევენციით. გაუყიდავი საკვების დონაციაც მნიშვნელოვან როლს ასრულებს. დაამყარეთ კავშირი ადგილობრივ მაცხოვრებლებთან, რათა სანიტარული ნორმების დაცვით უსაფრთხოდ გადაანაწილოთ ჭარბი პროდუქცია იმ პირებზე, ვისაც უჭირთ სურსათის შეძენა. ამით საზოგადოების დიდ კეთილგანწყობას მოიპოვებთ. მეექვსე, კომპოსტირება. ასევე შეგიძლიათ შექმნათ კომპოსტირების სისტემა ბოსტნეულის, ყავის, ქატოს და სხვა ორგანული ნარჩენებისთვის, რაც მაღალი ხარისხის სასუქის მიღების საშუალებას მოგცემს. საკვები ნარჩენების შემცირება არა მხოლოდ ეკომეგობრულია, მომგებიანიცაა და ამაღლებს თქვენი ბიზნესის ბრენდის ცნობადობას. დაიწყეთ მოქმედება დღეს.